არ გამოგრჩეს ეს ვიდეო, თუ სულ სიმღერით და მარტივად გინდა შენი ინგლისურის გაუმჯობესება. ამ ვიდეოში მოგიმზადე სამი რომანტიკული სიმღერა, რომელიც შენ გულსაც გაათბობს და ინგლისურსაც. პირველი ჩემ სიაშია Thinking Out Loud. ეს არის Ed Sheeran-ის სიმღერა. ეს მომღერალი ძალიან გასაგებად გამოთქვამს სიტყვებს და იმის აღქმა არ გაგიჭირდება რისი თქმა უნდა. ეს სიმღერა შეგიძლია მარტივად ნახო YouTube-ზე თავის ტექსტიანად თუ სიმღერის სახელწოდებას ჩაწერ და მიუწერ სიტყვებს with lyrics. თვალი მიადევნე სიმღერას და დააკვირდი რას როგორ ამბობს ეს მომღერალი. შეეცადე გაიგო სიმღერის ტექსტის აზრი. რომანტიკულ სასიყვარულო ფრაზებსაც ისწავლი, რა იცი რაში დაგჭირდეს. მეორე ჩემ სიაშია A Thousand Years, Christina Perri არის შემსრულებელი. ეს სიმღერაც YouTube-ზე დაგვხვდება თავის ტექსტიანად, მარტივი სიტყვები, გასაგები გამოთქმა, მსუბუქი მელოდია, მოისმინე, იმღერე, დაისვენე და განვითარდი. მესამე ჩემ სიაშია სიმღერა Girls Like You. ეს არის Maroon 5-ის სიმღერა. ეს არის სრულყოფილი სასიყვარულო ატმოსფერო. ეს სიმღერა გადასარევია, როცა გინდა ინგლისურად შენი გზნობები გამოხატო. ჩამთრევი და სასიამოვნოა, არ მოგბეზრდება, მოისმინე ტექსტი და აქაც სცადე გაიგო რაზეა ეს კომპოზიცია. გაერთე და ისწავლე მეტი. დაწერე კომენტარებში, რომელი სიმღერა მეტად მოგეწონა, მალე შევხვდებით.